არჩევნების შემდეგ მეცხრე არხისა და სხვა ტელეკომპანიების გავრცელების შეზღუდვას არასამთავრობო სექტორი აპროტესტებს. კამპანია ეს შეengეხება მასქერისა და მასთოფერის მოქმედების გაგრძელებას ითხოვს. მასში შემავალი არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ აუცილებელია საზოგადოებას არჩევნების შედეგების შესახებ ალტერნატიული ინფორმაცია ჰქონდეს. დღეს საკაბელო კომპანიებმა მეცხრე არხის მცდელობის მიუხედავად ამ თემაზე კომენტარი არ გააკეთეს. Global TV-ს დირექტორის მტკიცებით კი ყველა საკაბელოს ხელმძღვანელს სურს მეცხრე არხი და მაესტრო თავის ქსელში დატოვოს, თუმცა ამის საშუალებას მათ ხელისუფლება არაძლევს. მასქერი არ უნდა წყდებოდეს არჩევნებში. კამპანია ეს შეengეხებას მონაწილე ორგანიზაციები ხელისუფლებას მიმართვას უგზავნიან და მოითხოვენ მასქერისა და მასთოფერის პრინციპი არჩევნების დასრულების შემდეგაც გაგრძელდეს. ამასთან კამპანიის შემავალი ორგანიზაციები ხელისუფლებისგან მოითხოვენ დაუყოვნებლივ მოიხსნას ყადაღა მაესტროსა და Global TV-ს კუთვნილ ანტენებზე. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამისი განხორციელება მოხერხდება. ის არგუმენტი, რომელიც ჩვენ ყოველთვის გვესმოდა მართველი პარტიის მხრიდან, არ არის ღირებული. აქ საზოგადოებრივი ინტერესი უფრო ზევით დგას, ვიდრე და უფრო წინ დგას, ვიდრე რაღაც გარკვეული მცირედი რაღაც ფარგლების შექმნა. დასაპირებენ საკაბელო კომპანიები მასქერის ვადის ამოწურვის შემდეგ დატოვებენ თუ არა მეცხრე არხს მაესტროსა და კავკასიას ბადეში. მეცხრე არხის მთელი დღის მცდელობის მიუხედავად ამ თემაზე კომენტარი საკაბელო კომპანიების წარმომადგენლებმა არ გააკეთეს. მართველი გუნდი კი აცხადებს, რომ კერძო კომპანიის გადაწყვეტილებაში არჩევნების შემდეგ ვეღარ ჩაერევიან. ეს ვალდებულება, საკანონმდებლო ვალდებულება არის სწორედ ამ ორი თვის განმავლობაში, რაც შეეხება შემდგომ ეს უკვე საკაბელოების და თავად ტელევიზიების გადასაწყვეტია, როგორ მოილაპარაკებენ, როგორ შეთანხმდებიან. ეს შეengეხებაში შემავალი არასამთავრობოებისთვის მართველი გუნდის არგუმენტი მიუღებელია და არადამაჯერებელი. მათი მტკიცებით, რომ არა ხელისუფლების ჩარევა ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე ყველა საკაბელოს სურს თავის ქსელში მრავალფეროვნება კონდეს. ორი თვის განმავლობაში მასქერის შემოღებას მიესალმა მთელი მსოფლიო, ამით ამაყობდა თვითონ ხელისუფლებას და შესაბამისად მე არ მგონია რამე ედგას წინ იმას, რომ გაგრძელდეს კიდევ თქვათ ასეთი საამაყო გადაწყვეტილება სამომავლოდაც. ხელისუფლების არგუმენტი არის ყოველდღე უსუსური, გამომდინარე იქიდან, რომ სრულიად ალოგიკურია, როდესაც ასე ვთქვათ ბაზარზე კონკრეტული კომპანია აბონენტს თავაზობს გაცილებით უფრო მდიდარ და მრავალფეროვან პაკეტს და ამერე ამაზე ამბობდნენ, რომ ეს არის ბიზნესში ჩარევა. საკაბელო კომპანია Global TV-ს დირექტორი ზურაბ ბაზლიძე მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, რომ პირად საუბრებში ყველა საკაბელო კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სურს მეცხრე არხი და მაესტრო თავის ქსელში დატოვოს. მათ არ აქვს სურვილი გათიშვისა, მაგრამ აქვს ჭიში იმისა, რომ მათ ამ არხებს გაათიშინებენ. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ამოქმედა მასქერის კანონი. კამპანია ეს შეengეხებას მოთხოვნის პარალელურად მეცხრე არხის Facebook-ის გვერდზე ონლაინ პეტიციაზე ხელმოწერა მიმდინარეობს, სადაც მოქალაქეები სწორედ მასქერის გაგრძელებას ითხოვენ.